Christe Yardga. Christe Yardga. Christe Yardga. Ormoci dre argasula jer matshoris tsqinvali agdgomidan da chvenshi ukve miinavla sikharuli am tsqinvale dresastaulis ra sustebi da ususurebi vart mere gvikvirs rato gvedavebian azerbaijanlebi garets და რატომ ამბობენ რომ ეს არის ალბანური კულტურა? ჩვენ ჩავდივართ, ფოტოებს ვიღებთ Facebook-ისთვის, ღერი ვართ, ცეკვავთ და გონია რომ ასე დავიცავთ ჩვენს კულტურას და ჩვენს ისტორიას და ჩვენს საზღვრებს. ეს ყველაფერი შემოძვირფასებოდ წყდება ჩვენს სულში და ჩვენს გულში. ჩვენ რომ დაგვავიწყდა საინგილო, იმიტომ დავკარგეთ აფხაზეთი, იმიტომ დავკარგეთ სამაჩაბლო. Და რაც მთავარია ჩვენ დავკარგეთ აზროვნება, დავკარგეთ მეხსიერება, დავკარგეთ წმინდა წერილის კითხვის სურვილი და მისი შინაარსი ჩვენ არ გვახსოვს. როცა ებრაელი ერი ივიწყებდა თავის ჭეშმარიტის ჯულს, შემოესეოდნენ ხოლმე მათ ფილისტიმელები, ამალეკი და სხვა დამპყრობლები და კარგავდნენ ისინი ტერიტორიებს. როცა ისინი ბრუნდებოდნენ ამა თუ იმ წინასწარმეტყველის შეგონებით, ისინი შემდგომში ბრუნდებოდნენ თავის ღმერთთან და ღმერთი დაკარგულ ტერიტორიებს უბრუნებდა მათ. ეს არის საფრთხო ისტორია. სხვა რამე განსაკუთრებული მსოფლიოში არ ხდება და ყველა გონიერი ერი უნდა დაფიქდეს, რა ხდება მის ცხოვრებაში. მაგრამ ჩვენ თავქარიანი ქართველები ვართ და ყველაფერი გვჭირდება მოსაჩვენებლად. რომ აი რამაგრები ვართ, აი რამაგარი ჩოხოსნები გყავ, აი რამაგარი მრევლი გყავს, რამაგარი სასულიერო პირები გყავს. ეს ყველაფერი არის ბუტაფორია, მეტი არაფერი. კარგად იციან ჩვენმა მოსისხლე მტრებმა, მეგობრების სახით რო გყავს თვითონ ჩვენი წარსული, ჩვენი აწყო, ჩვენი შინაგანი მდგომარეობა. ძალიან კარგად იციან, კარგად შეისწავლეს ვინა ვართ და რა შეგვიძლია. და უკვე დაგვცინიან და აღარ ერიდება ჩვენი. მაგრამ მე არ მიკვირს ეს ყველაფერი, იმიტომ არ მიკვირს, რომ ფაქტის სახეზეა, რომ ჯერ ამაღლებაც კი არ დამდგარა, ისევ ჩვენთან არის განკაცებული ღმერთი, აღდგომილი მკვდრეთით იესო ქრისტე და ჩვენ სადავართ ღმერთმა იცის. თითოეულ ადამიანი მოდიხართ ეკლესიაში. მე ვიცი, რომ ამაღლების და სულთმოფენობის მერე კიდევ ძალიან ბევრი ადამიანი დატოვებს ეკლესიას და მე გიკვირთ, რატო ვართ ამ მდგომარეობაში, რა ხდება, რა გჭირს. ეს ძალიან ძიმე მდგომარეობაა, შემოძვირფასებული და გთხოვთ, იმას არ ნიშნავს ეკლესიაში ბავშვი რომ მოიყვანე და აზიარე რომ ეკლესიური ხარ, მაგას კი არ ვიძახი რომ ეკლესიაში ისე ირნე, მობილურში იყურე, სურათები გადაიღე. არა, ეკლესიაში სიარული ნიშნავს შენს ცვლილებას, შენს გამოსწორებას, შენს დამდაბლებას, შენს განხთობას, განკურნებას, ამაღლებას, სულთმოფენობას. აი ამას ნიშნავს ეკლესიაში სიარული, ქრისტიანული ცხოვრება, რაც ძალიან შორს არის ჩვენგან. ამასთანავე ნაცნობმა ჩოხოსნებმა გამაჩერეს ქუჩაში და მთხოვეს თუ შეიძლება ნარიყალაზე ამოვალთ ხანდახან და დავდგებითო. მე ვთქვი, დადგებით რა, ბიუსტი ხო არა ხარ კაცო? ნარიყალაზე თუ ამოხალ, უნდა ილოცო. მე არ მჭირდება აქ სანახაობა, ვიღაცა დადგეს ჩოხით და მერე მკითხოთ ეს კაცი ვინ იყო და რატო იდგა აქ. დადგომა არ გჭირდება, უნდა ვილოცოთ ჩვენ. ჩოხოსანი ხარ, კაბოსანი ხარ, ანაფოროსანი ხარ თუ ვინცა ხარ, ქართველი ხარ, სომხი ხარ თუ ვინცა ხარ საქართველოში მაცხოვრებელი, მიხვდი ამას, რომ უკვე დაიწყო ხო საქართველოს დაშლა. როდიდან დაიწყო? სამაჩაბლოდან დაიწყო და ვითომაც არაფერი გავატარეთ. ასეთი ლამაზი კუთხე აფხაზეთი გავატარეთ, სამაჩაბლო გავატარეთ. ძალიან მალე შეიძლება ბათუმიც გავატაროთ. არ მინდა ხა წინასწარმეტყველი არა ვარ, მაგრამ ფაქტია, რომ თურქები ამბობენ, რომ ეს ჩვენი ტერიტორიაო. ახალციქე, ახალქალაქი, როგორ გონიათ ახლა სომხები თუ რა დასახლებული 97% რა გაჩერდება, იქაც ყვაწევენ რუსები ერთი ამბავს. როგორ უნდა გავაჩეროთ? რითი, რისი იმედი გვაქვს? დონალდ ტრამპი დაგვეხმარება თუ ვინდა ევროპა აღშფოთდება და ერთ ამბავს დაიწევენ? არა, ჩემო კარგებო, დედა ღვთისმშობელი უნდა შევაწუხოთ, დავითი უნდა შევაწუხოთ, თამარი უნდა შევაწუხოთ, გორგასალი უნდა შევაწუხოთ, როგორ უნდა შევაწუხოთ, მარხვით და ლოცვით უნდა შევაწუხოთ. მაგრამ აი რა ხედავ, 40 დღე არ გასულა და ეკლესიაში აღარ დადის ხალხი.
მოგესენებათო ბრძენი ჩინელები იეროგლიფებით გამოსახავენ თავიანთ დამწერლობას. იმათ ალფავიტი არ აქვთ. ჩინელები წუხარებას გამოხატავენ გულში გაყრილი დანით. რა საინტერესოა რა. ოჯახში, ოჯახის მდგომარეობას გამოსახავენ სახურავი და ორი ქალი. პრობლემას გამოსახავენ ორი ქალით ერთი სახურავის ქვეშ. ხდებით რა ხდება? ერთ სამზარეულოში ორი ქალი ბევრია. დაჭკვიანი არიან არა ჩინელები. და ჩვენ კიდე გონია, რომ სამითაობა ერთ ოჯახში უნდა ცხოვრობდეს, რომ შვილიშვილებმა კარგად დაინახონ, როგორც წეულის რძალი ბებიას და ამ პირიქით, ხო? გეტყვით კიდე უარესაც. ქალის ბედნიერებას ჩინელები გამოსახავენ ქალით და ბავშვით. ქალს რო ბავშვი უჭირავ, ეს ბედნიერება. რა თქმა უნდა, ეს წარმართული აზროვნება, ჩვენ ცოტა წინა ვართ უფრო. მარტო ეს რო იყოს პრობლემა, ქალი ორი ქალი ერთ სახლში და ბედნიერება ქალი და ბავშვი, მაშინ ცხოველები ჩვენზე ბედნიერები იქნებოდნენ. ცხოველები ჭერქვეშ არ ცხოვრობენ და ძალიან ბევრი ლეკვები ყავთ, ხო, ძაღლებს. ეს არ არის ბედნიერება. ბედნიერება ჩემო ძვირფასებო არის სული სიმშვიდე, რა ჩვენ არ გაგვაჩნია. აი რომ ჩინეთში რო ვიყო, მე ბედნიერებას გამოვხატავდი ადამიანის და ღმერთის ჩახუტებას. როცა ადამიანი არის ღმერთთან, ამას დიდი ბედნიერება არ არის. ჩვენ თანამედროვე ბავშვები გეტყობათ, არ გეწკინო, თანამედროვე შვილები ყავს სახლების კერპებად, სახლში პატარა ღმერთებად არიან ისინი. რამდენი ჩვენი გოგო ჩემი ხელიდან რო ეზიარებოდნენ, ჩემთან რო დაიზარდნენ და დაჩიდნენ მამიკუნას რომ ეძახოდნენ, ვეღარ ხედავთ ახლა, ხო? უკვე დედები გახდნენ და შვილები ყავთ. აღარ უნდათ ღმერთი, აღარ უნდათ ეკლესია, მამა გიორგიც აღარ უნდათ, რაში ჭირდებათ? სურათებს დაულაიქებენ და ეგ არის, მეტი არაფერი. ეს თითას ნიშნავს. შვილი ყავს და ქმარი, მეტი არავინ აღარ ჭირდება. უკვე კერპთაყვანის სემელია, სახლში ყავ პატარა. და ის პატარა არ უშვებს. ნუ ხანდახან შეიძლება ამოიყვანოს და აზიაროს რა, ისიც იმიტომ რომ აზიაროს, მეტი არაფერი. და მე გიკვირთ, რატო არიან ხშირად სავანტყოფოში, რატო არიან ხშირად გაჭირვებაში, რატო ინგრევა ოჯახები ძალიან მალე. აი რატო ინგრევა ჩემო ძვირფასებო, იმიტომ რომ ჩვენ კერპთაყვანის სემლები ვარ. ეკლესია გჭირდება ხანდახან რაღაცეების და ვიღაცეების გამო. ვის ვატყუებთ, რას ვატყუებთ, რას ვაკეთებთ, ვინა ვართ? ნუ თუ გვავიწყდება ჩვენ რომ ერთი დიდი ისტორიული მხატვრული ფილმის პერსონაჟები ვართ ჩვენ. 7 მილიარდი ადამიანი. ოღონდ აი ამ ფილმის მსახიობები იცვლებიან ძალიან ხშირად. ზოგი კვდება, ზოგი იბადება. ეს ფილმი იწყება სამყაროს შექმნით. ამ ფილმის მთავარი პერსონაჟი იყო ერთი, მერე გახდა ორი, მერე ორივე გამოაძევე 3-4 და მერე ეყოლა შვილები, ძმა მოკლა ძმა და წამოვიდა კაცობრიობა. აი ამ ფილმის პირველ სერიას ქვია სიკვდილ მისჯილნი. გთხოვთ ეს დაიმახსოვროთ რა. ჩვენ ვართ სიკვდილ მისჯილი ფილმის, ასე ვთქვათ, პერსონაჟები. ყველა სიკვდილი მოგვისაჯა ღმერთმა. ახლა ბავშვები რო გიჭირავთ ხელში და აზიარებთ, სიკვდილ მისჯილები არიან ისინი. ყველა როგორც კი დაიბადა და რო გიხარია, უკვე უწერია რომ ეს მოკვდება. სრუოვდა სოკრატე რომ მე ის ვიცი რომ არაფერი არ ვიცი და არიცოდა რომ მოკვდებოდა, აბა რატო ტყუოდა? მაგრამ სოკრატეს ეგონა ფილოსოფია ასე ქადაგებს რომ სული ადის მაღლა და მერე უკან დაბრუნდება და სხვა ადამიანში გააგრძელებს ცხოვრებას. ეს არის რეინკარნაცია, სისულელე. ჩვენ ვიცით რომ გარდავიცვლებით, ოღონდ ეს გარდაცვალება გადაგვიყვანს მეორე სერიაში, უკვდავება მისჯილი ხდებით მერე ჩვენ. ოღონდ აი ეს არ ვიცით, მერე ეს უკვდავება მარადიული სიკეთეში გაგრძელდება, ნათელში გაგრძელდება, სასუფეველში გაგრძელდება, თუ ჯოჯოხეთში გაგრძელდება, კივილებში გაგრძელდება და წუხარებაში გაგრძელდება. აი ამით განსხვავდებით ჩვენ სოკრატესგან, ფილოსოფოსებისგან, რომ ისინი ეხლაც ასე ფიქრობენ, რომ სულები ცვივა, ადიან, ზოგი ეკვრება იქ, აღარ ბრუნდება და ზოგი ფიქრობს, რომ რომელიც სრულყოფილი სულია იქ რჩება, ანუ და რომელიც არ არის სრულყოფილი ბრუნდება და შემდგომში სხვადასხვა ცხოველებში აგრძელებენ ცხოვრებას, რომ სრულყოფილებას მიაღწიონ. ჩვენ ხო ასე არ ფიქრობ? ჩვენ ყველა ჩვენთაგანმა როგორც გინდა ახლა გწამს ღმერთი, არ აგწამს ღმერთი, ვინა ხარ, აერონება ხარ, ყველა მიცის რომ მოკვდება. მე მგონი ასეთი ადამიანი არ არსებობს, ხო, რომ არ იცოდეს რომ მოკვდება. შედალოცილო, მერე თუ იცი რომ მოკვდები, რატო იტყუებ თავს? რატო ემალები აი ამ სიკვდილს და რატომ გონია რომ შენ
სამოთხეში მოხვდები, იმიტომ რომ ქართველი მართლმადიდებელი ხარ, იმიტომ რომ კარგი მეოჯახე ხარ, იმიტომ რომ თანამდებობის პირი ხარ, იმიტომ რომ მღვდელი ხარ, იმიტომ რომ ეპისკოპოსი ხარ, ან რა ვიცი, სხვა რომელიმე წარჩინებული მდგომარეობის მკვიდრი ხარ და ამის წარმომადგენელი ხარ. არ არის ჩემოკარგებო ასე. აი ამიტომ ეკლესია ქადაგებს, რომ რა მდგომარეობაშიც მოგისწრებ, იმ მდგომარეობაში განგსჭი. წეგან ერთმა ჩვენმა ძვირფასმა ქალბატონმა მითხრა, რომ ჩემი შვილი, გარდაცვალებულიყავ შვილი, ციხეში ვნახეო, რომ თითქოს საპყრობილეშიო. საპყრობილეში ჩვენა ვარ, ჩემო ძვირფასებო. ჩვენი ვნებების საპყრობილეში ვარ ჩვენ. ჩვენი გარდაცვალებული ახალგაზრდა თაობა საპყრობილეში ვერ იქნება, იმიტომ რომ მათ იმდენი ბოროტება ვერ ჩაიდინეს, ვერ მოასწრეს, რომ ღმერთმა ისინი ჯოჯოხეთში გაგზნა. ამისი ღრმათ მწამს, რომ არ დათაგულუა და არც ლელა ჯოჯოხეთში არ იქნება. ვერ დაიმსახურებდნენ ისინი ჯოჯოხეთს, იმდენად კარგები და ძვირფასები იყვნენ. ჯოჯოხეთში ჩვენ ვარ, ლელაზე და დათაგულუაზე კი არ უნდა ვიტიროთ, ჩვენ ცოდვებზე უნდა ვიტიროთ. მისმა მშობლებმა, ჩვენ მოძღვრებმა და ყველა ჩვენთაგანმა. იმიტომ რომ ვერ ხვდებით იმას, რომ აი საშინელება, როცა ადამიანს თავისთავად კარგი გონია და ცუდია და პირიქით, ხო, ცუდი როა და კარგი როა და ცუდი რო გონია, ეს ძალიან საინტერესო მდგომარეობა. გთხოვთ განსაკუთრებით მოიხსენიოთ ქეთევან ღოღობერიძე, ჩემო კარგებო, ქალბატონი, ჩვენი უსაყვარლესი მრევლი, რომელიც იტანჯება. რა ვიცი, ამ ადამიანმა ისეთი რა დააშავა, მაგრამ ასე ნუიფიქრებთ ჩვენ უგუნურები, ებრაელებს ვემსგავსებით ხშირად. დაიბადა ადამიანი ბრმად და ფარისევლები მიდიან და აქვე დაუძენ, რომ ფარისევლები ფიქრობდნენ ფილოსოფოსებივით, რომ სულის რეინკარნაცია ხდება, ან ცოდვილი სული იყო და ბრმა იმტომ დაიბადა, ან მშობლები ყავდა ცოდვილი და იმტომ დაიბადა. ეკითხებიან, რაბი, რა თქმა უნდა გამოცხდა უნდათ ქრისტესი, ეს მან შეცოდა და იმიტომ დაიბადა ბრმა თუ მისმა მშობლებმა? ნახეთ როგორი ვერაგული კითხვა. ეს ორივე მცდარია, ორივე მცდარია და ეს არავის არ ვიფიქროთ. და ქრისტემ უთხრა, არც მშობლება და არც მან, რათა ღვთის დიდება გამომჟღავნდეს. მე დარწმუნებული ვარ, რომ როცა ჩვენ, ჩვენი შვილები გვესიზმრებიან და ჩვენი ძვირფასი მშობლები ცუდად არიან, აი ამ ყველაფერში ღვთის დიდება უნდა გამომჟღავნდეს, რომ შენ გონზე მოხვიდე, რათა დედა გთხოვდა კარგად რო იყო, ის გააკეთე, ჩემო კარგო, გააკეთე. რა უნდა გააკეთე? რომ დედასავით ილოცო და ცხოვრების წესი უნდა შეცვალო. სხვა ჩვენ ამ ქვეყანაზე არაფერი არ გვეშველება და არაფერი არ შეიცვლება, სანამ ამას ვერ მივხვდებით. ექიმები უძლურები არიან, მედიცინა უძლურია, ყველაფერი უძლურია ღვთის განგებულებასთან შეთანხმებაში. და ქრისტემ რა გააკეთა უყურეთ? დაანერწყვა, ზოგან პირდაპირ უხელსთვალებს დაანერწყვა, ტალახი წაუსვა თვალებზე და უთხრა, წადი შენ ახლა სილუამის აუზთან მიდი და იქ იცხებ, ისხურე წყალი და განეკურნები. რატო გააკეთა, ჩემო კარგებო, ეს? რა გაუჭირდებოდა, რომ პირდაპირ აეხილა თვალები? სანამ ის იქ მივიდოდა, ხო ნახავდა ამას ხალხი, ყველა ხო დაინახავდა, რომ ეს ადამიანი იყო ბრმად შობილი და მათ ბევრი ცნობის მოყარე ჩვენსავით უკან გაყვებოდა, ხო, რომ ბევრი ადამიანი მოქცეული იყო და ბევრ ადამიანს ელახა ღვთის დიდება. რატომ გააკეთა ეს ქრისტემ? რომ მე არ ეთქვათ, რომ მართლა ასე მოხდა, მართლა აეხილა თვალები? ეს პროცესი მოიგონა ქრისტემ ჩვენთვის, რომ ის მისულიყო გარკვეულ დროში, გარკვეული მანძილი გაევლო და იქ ძალიან ბევრ ადამიანს ეხილა ეს საოცარი სასწაული. აი ამიტომ არის, ხან ჩვენი შვილები გვეცხადებიან, ხან ჩვენი მშობლები არიან ცუდად, ხან ჩვენი შვილები არიან ცუდად და ხან რა და ხან რა. თითო ჭირი არ გველევა, ხო? რატო ქვია დღევანდელ კვირას ბრმის კვირა? სულ მიკვირდა, მეხუთე კვირა უკვე, ხო? ძალიან საინტერესოა მარხვის წინა კვირები და უფრო საინტერესო ყოფილა აღდგომი, შემდგომი კვირა. მეორევე კვირა არის კვირა ცხოვლობა. ანუ გამტკიცებს, რომ დაიჯერე, თომას შეეპარა ეჭვი. თომას კი არ შეეპარა მარტო ეჭვი, ყველას ეპარებოდა ეჭვი, მაგრამ ჩვენსავით ამპარტავნები იყვნენ და ვერ ბედავდნენ, რომ ეთქვათ, რომ მართლა შენახარ აღდგომილი ღმერთი თუ რაღაცა მირაჟია და გამოცხადება. შემდეგი კვირა რა არის? ერთგული ადამიანების დღე, როცა
აი მენელსაცხებლე დედებს იხსენებს ეკლესია. იმ ერთგულ ადამიანებს, რომლებიც აღდგომა იქნება, შობა იქნება თუ ნებისმიერი კვირა დღე იქნება სულ რო ეკლესიაში არიან. Rato, როგორ ფიქრობთ, რამოდენიმე ადამიანი რო ტრიალებს პატრაპეზოში, ალაგებენ და ასუფთავებენ და წირვის მეორე რჩებიან, შენ ვინახარ ერთი მითხარი რომ მიდიხარ და რომელი ქალბატონი და ვაჟბატონი შენახარ რო ქოქალ მანქანას და გარბიხარ. ვითახარ სხვაზე უკეთესი. Რა, რომ ისე იგი ეზიარე და მიდიხარ. აი ქროში რომ ტვერი შემოიტანე ტაზარში, არ უნდა დაალაგო? Თუ ჩვენ დამლაგებელი უნდა ყავდეს და შენს შენი დაბინძურებული უნდა დაალაგოს. ერთხელ არ გიფიქრია, რომ ის ქალბატონები რო ასუფთავებენ სასანთლეებს, შენ ვინ ახარ? რითი ხარ იმაზე უკეთესი? რა გაგიკეთებია ცხოვრებაში? თუ მამადლი იმას, რომ ორი სანთელი იყიდე და წირვაზე რომ მოხვედი. ვერ ხვდებით ამას? Თუ გონიათ, რომ ის უნდა იყოს იქ და შენ უნდა იყო სხვაგან. შემდეგი კვირა ნახეთ რა ხდება. განრღვეულის კვირა. ყველაზე ძალიან ვიშჭირდება აღდგომა და გაძლიერება განღვეულ ადამიანს. ვინ არის განღვეული? ჩვენა ვართ განღვეულები. ყველა ხიფშიო ვარ და ყველა გუნება დაზიანებულია ყველა ადამიანის. და ის კაცი 38 წელი რო ელოდებოდა, იქნება წყალი აიმღვრეს და ანგელოზი გამოჩდეს, მივიდა და ქრისტე ეუბნება რომ აღდეგ, აღიღე ცხედარი და ხვიდოდე. შენ გეუბნება ამას, მაგრამ შენ აქ აღარ ახარ და როგორ უნდა გიტყრას? სადახარ? არ ახარ უკვე, მესამე კვირა ეკლესიაში აღარ მოსულხარ. როგორ უნდა გითხრას? ვერ გეტყვის და რომ გითხრას ვერ გაიგებ. და შემდეგი კვირა მეოთხე წარმოვიდგინეთ, რომ სამარიტელ ქალს. საქართველოში ისეთი კუთხე და ხალხი არ არსებობს, სამარიტელი ქალი რო შევადარო. ნახევრად ებრაელი, ხოლო ნახევრად ქართველი რა, ყველა ესე არა ვართ? თითქმის ყველა ნახევრად ქართველები ვარ. სუფთა ქართველი არ ამგონია თუ ვინმე იყოს. არ ჩვენი წინაპრები არ იყვნენ სუფთა ქართველები. თითქმის ყველა არა ქართველი იყო ფაქტიურად ზეციური საქართველოს მკვიდრები, შუშანიკიდან დაწყებული და რა ვიცი აბოთქმილელი და ასე შემდეგ. რომელი იყო ქართველი მითხარით? არც მირიანი იყო ქართველი და არც ნანა, არც გორგასალი იყო ქართველი. ჩვენ რო ძალიან ვამაყობთ ჩოხოსნობი და ცისფერი სისხლი და გარკვეულ კუთხეებს რო დავცინით მერე რომ ძალიან სეპარატისტები არიანო. აი ეს სეპარატიზმი დაამხო ქრისტემ და ვის უქადაგებს სამარიტელ მეძავ ქალს? ხუთი ქმარი რო ყავ გამოცვლილი, ელაპარაკება რომ ღმერთი არისო სული და თაყვანის ცემა ჭირდება. ჩვენსავით კვერცხებით, მასკით და ცეცხლით კი არაო, ჭეშმარიტებით ჭირდება თაყვანის ცემა, სულითა და ჭეშმარიტებით. და მეოთხე კვირას ვიღაა ეკლესიაში? ცეცხლი წაიღეს სახლში, პასკები აღარა აქვთ, კვერცხი აღარა აქვთ, რაღაც უნდათ, რა აღდგომაზეა ლაპარაკი, რა წირვალოცვა, რა აღსარება, რა ზიარება. და ნახეთ მეოთხე კვირა სამარიტელ ქალს ელაპარაკება. ანუ იგივეს გეუბნება შენ. თუ კი ებრაელები გაწია გვერდზე და სამარიტელს ელაპარაკება, შეიძლება ჩვენს გაგწიოს გვერდზე და აქ მერე ინდოელები, ზანგები, რა ვიცი, აფრიკელები, ჩინელები დადგნენ წირვაზე. თუ კარგად გაიგეს იმათ რა არის მართლმადიდებლობა, ძალიან ბევრ ტაძარში ისინი დაიწყებენ სიარულს, იმიტომ რომ გაქართველდნენ და ჩვენ მიწებს კარგად დაეპატრონონ. მეხუთე კვირა, დღევანდელი კვირა, ბრმის კვირა. ხვდებით რატოა ბრმის კვირა? მე მივხვდით და მე მგონი თქვენც მივხვდით, ხო? ნუ გავიქნებით ბრმები, ყრუები, დავრდომილები. ყველაფერი გითხრა ღმერთმა. ხუჩაბაც ამაღლება. როგორ უნდა ამაღლდე ჩემო კარგო? როგორ უნდა ამაღლდე ეკლესიაში აღარ მოდიხარ? რა, როგორ ვინ ამაღლდე? რანაირად ამაღლდები? ვერ ამაღლდები. და ამაღლებას ნახეთ, აქ ერთი 20 ადამიანი მოვა, შეიძლება ისიც არ მოვიდნენ. ეს ნიშნავს იმას, შემოძვირფასებ, რომ ჩვენ მოტყუებული ვართ. ჩვენი თავი ჩვენვე არ გვეკუთვნის, ძალიან ძიმე მდგომარეობაში ვართ. უკვე ღმერთი მივიდა იქამდე, რომ აი დავით გარეთში გააჩინა ახალი პრობლემა. ახალი პრობლემა, რომელიც, ვფიქრობ, ძალიან ძვირი დაუჯდება ჩვენ ქვეყანას და იმ ქვეყნებსაც, ვინც ამას ყველაფერს უკეთებენ ინსცენირებას. საბჭოთა კავშირში არეულობა დავით გარეჯისთან დაიწყო და ეხაც მე მგონი ასე დაიწყება. მაგრამ ჩვენ გვეყოფა, მე მგონი, გონიერება, თვალები აგვეხილება და მივხვდებით, რომ ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს ჩვენი ასეთი უგუნური ქმედება. ერთხელ და სამუდამოდ უნდა მივხვდეთ, რომ ბრმები აღარა ვართ და არა ვართ ბრმა წინამძღოლები. ეს, რასაც მე ახლა ვქადაგებ, ასე უნდა იქადაგოს ყველა მოძღვარმა. ეს ჩემი ახლა არაფერი არ მითქვია და ჩვენ უნდა ეს ყველაფერი თქვენ გითხრათ. და თუ ჩვენ ამას არ გეტყვით და თქვენ ამას არ გაიგებთ, სისხლით გავიგებთ ამას, ჩხუბით გავიგებთ,
და კიდევ ბევრი სისხლი დაიღრება საქართველოში. მე აღარ მინდა სისხლიო დაიღვარო შემოგარგებო. იმიტომ რომ ჩვენ სისხლი უკვე აღარა გვაქვს ძარღვებში. ჩვენ ძალიან ცირედნიღა დავრჩით. ვინც გაასწრო გავიდა საქართველოდან, ვინც დავრჩით კიდე, ერთი ნახეთ რას ვაკეთებთ და როგორ ვიქცევით. ამიტომ ჩვენი მოვალეობა ეხლა აქ ვინც მისმენ, ეს ყველაფერი რახევარზე მეტი რაც ვიქადაგე, იწერება და იმათ უნდა მოისმინონ, ვინც აღარ დადიან თორე თქვენეს არ გეხებათ, მაგრამ ჩვენ უნდა მივხვდეთ იმას, რომ ქვეყანა არის ძალიან დიდი განსაცდელის წინაშე და ამ დროს, აი ამ დროს ხელისუფლება ყურებს არ იბერტყავს. მე ძალიან მიყვირს, რომ ასეთი უგუნური როგორ უნდა იყო, რომ შენ ქვეყნის საზღვრებს მოადგა მტერი და შენ ვითომას ვერ ხედავ ამას და სირაქლემასავით თავი გაქვს ჩაყოფილი. საპატრიარქომ გააკეთა განცხადება, მაგრამ ეს იყო ძალიან ფრთხილი განცხადება, რომ ნუ იმოქმედებენ რეაქციული ღვდლები და ზედმეტად ნუ გააღიზიანებთ იმ პროვოკაციულ კოცონს, ნავთს ნუ დაასხავთ ცეცხლზე. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩვენი ვაი პატრიოტი იქ შეიძლება უხერხულ მდგომარეობაში ჩავარდეს და უფრო აი ამ პატარა კოცონს დიდი ცეცხლი და ალი მოყვეს. ამას ჭირდება ძალიან სერიოზული მობილიზება, გონების, აზროვნების. ჩვენ მადლობა ღმერთს გვყავს განათლებული, ინტელიგენტი ხალხი და თუ ხედავთ, რომ ჩვენი ხელისუფლება ამას ვერ აგვარებს ან არ აგვარებს, უკვე ჩვენ ხელში უნდა ავიღოთ ეს ყველაფერი და სასულიერო პირებმა ძალიან ორგანიზებულად ინტელექტუალურ ხალხთან, ჩვენ ძალიან ბევრი ბრძენი ადამიანი ყავს ქვეყანაში, შევქმნათ რაღაც გარკვეული კომისია, ჯგუფი, რომელიც იმუშავებს დავით გარეჯის საკითხზე, რომ აქ ახალი კერა არ გაჩდეს შემდგომში. მე ვფიქრობ, რომ კავკასია არის ჩვენი სახლი. არავით არის ამერიკა, არავით არის ევროპა, არავით არის რუსეთი. კავკასია არის ჩვენი სახლი და სომხები, აზერბაიჯანლები და სხვა რჯულის და ტომის ხალხი ჩვენი მოკავშირეები უნდა იყვნენ. და გვინდა თუ არ გვინდა, ისინი ჩვენი მეგობრები უნდა გახდნენ. და თუ ეს არ მოხდა ჩემო ძვირფასებო, მაშინ ყველანი ძალიან ძიმემ მდგომარეობაში ჩავარდებით. მათ უკვე დიდი ხანია უყალატეს ჭეშმარიტ სარწმუნოებას და კავკასია დღეს თუ არსებობს, ქართველების სარწმუნოებით არსებობს და იმით, რომ როგორც რომის პაპმა თქვა იოანე პავლე მეორემ, კავკასიაში ერთი ქრისტიანული კუნძულიღა დარჩა და ეს არისო საქართველო. ნახეთ რა ნაღდი და მაგარი შეფასებაა, ხო? და თუ ეს კუნძული ჩაძირეს მუსლიმანებმა და თუ წაყვიდა მტრებმა ქრისტიანები და მუსლიმანები, ძალიან დიდი პრობლემები შეიქმნება კავკასიაში. აი ზუიად გამსახურდია სუნდოდა ამის მოგვარება, მაგრამ ერთი წელიწადიც კი არაცადეს ისე გაიყვანეს საქართველოდან, ნახეთ ძმათა შორის მკვლელობით და საშინელი ამბოხით და პუტჩით და ასე თქვათ საშინდელი რაღაც გარკვეული რევოლუციებით. რა თქმა უნდა, ახლა მე ძალიან ცოტა შორს წავედი, მაგრამ უბრალოდ მოკლე ანალიზი გავაკეთე იმაზე, რაც ხდება და რაც უნდა მოხდეს უკვე ამაზე ფიქრობ, ღმერთმა უნდა იზრუნოს ჩვენი თხოვნით. ჩვენ არ ვიცით მომავალი რა იქნება. წარსული აღარ არსებობს. აწმო კიდე ფაქტიურად ახლა რო ლაპარაკობ, აწმო უკვე მიდის და აღარც უკვე აწმო აღარ არის. ჩვენ დაგვრჩენია ერთი იმედი, ჩვენ დაგვრჩენია რწმენა და ჩვენ დაგვრჩენია სიყვარული, რომ თუ ჩვენ ღმერთმა გაგვწირა ჩემო ძვირფასებო, ჩვენ ძალიან ძიმე მდგომარეობაში ჩავარდებით. მაგრამ ჯერა წამს თქვენთან ერთად, ყველა ქართველთან, ყველა სხვა ეროვნების წარმომადგენელთან, ვისაც კი გონიერება შერჩენია, ჩვენ ერთად ვილოცებთ, ერთად დაუდგებით და საქართველო გადარჩება. საქართველო დადგება ფეხზე, არამც თუ დავით გარეჯის პრობლემა მოგვარდება, არამედ დაბრუნდება აფხაზეთი, დაბრუნდება სამაჩაბლო, მოგვარდება ბათუმში არსებული დაძაბული სიტუაცია, ახალქალაქი და ახალი ციხე. ოღონდ ეს ყველაფერი უნდა მოხდეს დედა ეკლესიის წიაღიდან. ეს ყველაფერი უნდა მოხდეს პატრიარქის ლოცვა-კურთხევით, გონიერი ეპისკოპოსების, გონიერი საღვდელოების ქადაგებით და ლოცვით და თქვენი ერთობით, თქვენი სულისკვეთებით, ოღონდ არა რაღაცა ვაი ურა პატრიოტიზმით, როგორც დღეს ხედავთ, რომ აი რაღაც, მაგრამ ეს ძალიან კარგია, რომ მე ვიხარია, რომ თითქოს გამოღვიძება მოხდა უკვე სამაჩაბლოში. მადლობა ღმერთს დავით გარეჯში
გამოღვიძება იწება და როცა კარგად გამოვიღვიძებთ, მე მივხვდებით, რომ არა მარტო დავით გარეჯი, არამედ ჩვენ ოჯახებშია პრობლემა, ჩვენს ეკლესიაშია პრობლემა, თითქმის ყველგან არის პრობლემა. ამას ვერანაირი იეროგლიფი ვერ გამოსახავს ორი ქალით ერთი სახურავის ქვეშ. ეს იმხელა პრობლემაა, რომ ამას ვფიქრობ, რომ მხოლოდ და მხოლოდ ღმერთი მოაგვარებს ჩვენი თხოვნით. მე თქვენი ძალიან დიდი იმედი მაქვს და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გვეყოფა სულიერება, გონიერება, რწმენა, იმედი და სიყვარული, რომ ყველაფერი იყოს კარგად. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ და იმედი მაქვს, რომ ჩვენ კიდევ შევიკრიბდებით ამაღლებას და ერთად ვიზეიმებთ მაცხოვრის ბრწყინვალე ამაღლებას. ჩვენთან არის ღმერთი.